თბილისის სააპელაციო სასამართლომ კეკელიძის ქუჩაზე ოჯახის გამოსახლების საწინააღმდეგო აქციაზე დაკავებული აკაკი ჩიხობავა და გიორგი ხასაია პატიმრობაში დატოვა. ბრალდებულების ადვოკატებმა სააპელაციო სასამართლოს აღკვეთის ღონისძიების შეცვლის მოთხოვნით 27 იანვარს მას შემდეგ მიმართეს, რაც ხასაიასა და ჩიხობავას თბილისის საქალაქო სასამართლომ 25 იანვარს ორთვიანი წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. ბილისი სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი აკაკი ჩიქობავა და ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის დოქტორანტი გიორგი ხასაია 23 იანვარს დააკავეს ისინი კეკელიძის ქუჩაზე მიმდინარე გამოსახლებას სხვა აქტივისტებთან ერთად აპროტესტებდნენ აქციაზე სულ 20 ადამიანი დაიჭირეს მოგვიანებით ცნობილი გახდა რომ 18 ადმინისტრაციული წესით დააკავეს ორი ხასაია და ჩიქობავა კი სისხლის სამართლის წესით პროკურატურამ ჯგუფურ ძხოცინივით დაზიანებასედაობა ბრალის დამტკიცების შემთხვევაში დააკავებულებს 3-დან 6 წლამდე ვადით პატიმრობაა მოკრებად